ჩვენ უბრუნდებით დიდგორს, სადაც მიხეილ სააკაშვილი იმყოფება და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავს დიდგორს. რამდენიც არ უნდა გვიკიჟინონ. ფაქტი სახეზია და ფაქტი ძალიან ჯიუტია, რომ საქართველოში არასდროს არ შეშენებულა ამდენი, რამდენიც აშენდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვარდების რეულის შემდეგ. დავით აღმაშენებლის შემდეგ არასდროს საქართველოში ასეთი აღმშენებელი როგორც ჩვენ ეპოქაში არ ყოფილა. მეოთხე უმნიშვნელოვანეს პრინციპი. ეს არის რეფორმები და მეტი რეფორმები. Da, când ești aici, ce am reforme, mi-am uitat bolonde, ce am gauit marjorul, ce am auzit, ce reforme, mi-am uitat bolonde, mi-am uitat principii. Este aici, gamar džoba, nebispier pasat gamar džoba. Ramdeli liparit bagoașii au nagamogu gonul. Imderi tauiti da ipadeba. Ramdeli șulaveres comitet au nagamogu gonul. Imderi ahali ditkori șeikreba, ce ni ditkori kinam cinari. Ce am auzit, ce am uitat bolonde, dancemus. Ce am auzit, ce am gauit marjorul. Ჩვენ აუცილებლად დააკავერტიანებთ საქართველოს და ჩვენ აუცილებლად გვექნება ბედნიერი მომავალი. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ ამდენი ხან ბევრი ხან ერთად ვართ, შეუპოვრები ვართ და ჩვენ გავიმარჯვებთ. აბა თქვენიც. მადლობა.